გამარჯობა მეგობარო, ახლა გაჩვენებ თუ როგორ შეგიძლია დააიმპორტო და შემდეგ გამოვიყენო ეს 50 transition-ი. პირველ რიგში შედიხარ ეფექტებში, preset-ებს აჭერ მეორე ღილაკს, import preset. შემდეგ უკვე ის ადგილი უნდა მოძებნო, სადაც preset-ები გაქვს, რომელიც უკვე გადმოწერილი უნდა გქონდეს და აჭერ open სეტყვი და აქ preset-ებში გამოჩნდება 50 transition-ი. ხოლო ახლა როგორ გამოვიყენოთ თავად ეს 50 transition-ი. პირადად მე ასე ვშვები ხოლმე. შევდივარ პროექტში, ვაჭერ აქ new items, ვქმნი adjustment layers. Okay. გადმომაქ adjustment layer-ის ზევიდან. Adjustment layer-ი აკეთებს ასეთ რაღაცას, რომ მის ქვევით რაცა იმას იმ ეფექტს ადებს, რასაც adjustment layer-ზე გააკეთებ. აი განახებ. ეფექტებში შევიდეთ, მოდი მაგალითად split ავიღოთ. Split ნომერი 1. დავადოთ adjustment layers. და თუ გიჭედავს კომპიუტერი, შეგიძლია ასეთი რაღაც გააკეთო, რომ mark selection უთხრა იმ ადგილზე, სადაც adjustment layer-ი გაქვს, მერე sequence-ებში შეხვიდე render into out. ეს ცოტა ხანი რაღაცებს დაამუშავებს ახლა. შემდეგ უკვე მიიღებ აი ასეთ მწვანე ზემოთა მხარეს. ხოლო თავად transition-ი იქნება ასეთი. და შეგიძლია მსგავსად გააკეთო ყველა ეფექტზე აქ რაც არის ჩამოთვლილი. აქ არის კიდე left-ი და right-ი. და მაგ როგორი რაღაცას ვაკეთებ ხოლმე, ნუ მე პირადად არ ვიცი რომ სწორად როგორ არის, ამიტომაც მე როგორც ვაკეთებ იმას განახებ. ანუ ამოვწევ ხოლმე აი აქ adjustment layers შუაზე გავყოფ, ხედავთ რომ მარცხენა და მარჯვენა მხარე გვჭება, ეფექტებში შევდივარ, ხედავ აქ shake lefts და shake rights, shake lefts ვადებ მარცხენა მხარეს, shake rights ვადებ მარჯვენა მხარეს. და აი ასეთი ეფექტი გამოვა საბოლოოდ. მოკლედ, სულ ეს იყო რისი ჩვენებაც მინდოდა. იმედია გამოგადგება ეს 50 transition-ი. მადლობ რომ მიყურე. იმედია დაგეხმარე. ნახვამდის.